გადაიღე. რაც გაკეთე? რაიმე კარგისთვის და ფული რო ჩაგირიცხა ლაშა აბაშიძე მაგისთვის არ მოსულა ქალბატონო. კარგი, მომხედე, მომხედე. გზისთვის ვარ მოდი, აი ამოსული. 12 კეთილს გეფიცებ. მოდი ესე მოვიქცეთ. მე იმასაც ვიტყვი, ამასაც ვიტყვი და ვიტყვი რომ გზა არ აკეთდება. მოღოთ ისეც გავაკეთე. რა, რო ფული ჩაგირიცხა. ფული ჩაგვერიცხა, კრიშები გადაიხურა, კომპენსაციები მოგვცეს. კრიშები გადაიხურა ჩემო სიცოცხლე და მეორე ეტაპი იწყება. არა, მომხედე. კარგი და ისაც მერე იმასაც ვიტყვი რომ გზა არ კეთდება ოღონდაც მეთქი. რა გინდა ის ჩაწერე ის მითხარი მე მაგისთვის. არა, იმასაც ვიტყვი და ისაც გააშვებ. აი გაიგეს უკვე რომ კმაყოფილი ხართ რომ კომპენსაციები დაგირიგდეთ. მაგისთვის ამოვალ 13 ივნისს და მაშინ მომიყევით რომ დაგირიგდათ. ოღონდ მართლა ამოვალ. ამოდი. ეხლა მელაპარაკეთ გზაზე. რატო? რა ვქნა, ცოტა ხანი მოვიცდი კიდე. გეშინია? არ მეშინია, მე იცი რა ცუდი გოგო ვარ. მე იცი რა ცუდი გოგო ვარ. მე არავისი არ მეშინია მაშინ მითხარი. მე ლაშა აბაშიძე პირველად რო დადგა მეორე დღეს იქ ჩაუვარდი დიდი მიტინგებით 10 კაციანი და მე მითხრა აქ რა მიტინგები მომიწყეო. 10 კაცით, ნუ მეტი ეხლა რა ვქნა, რაც შემეძლო. და მე ვუთხარი ამ გზას გააკეთებ, მეთქი მაშინ. ხო გაგიკეთებ. არა, მაშინ შემპირდა რომ რაღაცა. ეხლა კიდე შეგვპირდა, არ გააკეთებ, კიდე გამოვალ. შენ გონი არ გამოვალ? ეს გზა ჩემთვის ყველაფერი, ჩემი ცხოვრება ნოლი გახდა ამ გზის გამო, იცი შენ? ხო და ეგ მითხარი. გეტყვი. თუ არ გაკეთდება. გეტყვი. როდის ეხლა მეორედ მე აქ აღარ ამოვალ ქალბატონო. ცოტა ხანი დაგვაც.